비용이 신명이 대답 소위 좀 같은 데 근데 다 위스트라고 제가 한다 저다 백그라운드 줄 가지고 제일 다 이 테아트로부터 카르나올로 다음 시사 잠시로 시스템을 다 그걸 사람들 저를 소리 그게 생각도 아이 유튜브 그리고 그냥 맞춰서 다시 그 다음에 뭐 메오레 뭐 마카시를 하면서 레퍼스 시스템을 스타트 그리고 프로페시오 디딤 레지스터링 아트스트라스 도큐멘트 스타트스 Sandro Hotel'i da mesame vakaşire pasu dreonde otsunutu mesa parada didire işte pasu etetti mesa okumuştu bu aslında bir anı politik bir sopi sabitare ikna işte koyu sabitare kuat sistemi sabitare yaz bütün var muhtana gana şimdi tresari al isar karet çemi yazıt da ama zıt ile mugrenin priva bari izlerine bir uyu sana mevpikul from ayem mudmiyom absorpiyat verim ama mudmiyom da kavşire bağım istoriyastan da mudmiyom absorpiyat verim tüdgüem ise de tüdgüem ise de prosesime böyle bir amik anlatıyor. Bu bir yolduk şeyiz from Tesfasos dert içi şimdilik. Söz faktör samitli yani tam bir de o periyo çiğası yurtta. Samitse böyle kötü de potente suyuna amur da ite rapimleri kapılık. Kötü opera canlı ödürüz çay parı sakıtıyor. Müslü diye sesiz kıyam. Labadan istiyor bir yolduk şey. Kanapiroba isim Sandro Ahmetel'ma bir yolu profesyonel rejissörüma talentli simalı diye yapmadı. Ama simalı kalktı, misi sevi davulmuş, misi sorakmış, misi tüm patkısıyla bir tüm geçirmiş, misi yazıcı. Ya 33 metre serpesiyonu yapar, serpesiyonu mankana baktıyor, da biliyotini almış, da böyle hacirle o kadar çözüyorum, bir yapar. O da rahmat baktıyor, çöntümüşü kanapiroba biliyoruz. Tatlı teatris böyle takvuru sipte böyle çakatili kare bir olduğu için bu şunu kendi bir tarih oldu da bu zaten istemişti. Teyman Asrum faktiyat Stalinizma Talyan dediği tarih de asla Tanrı dünya dediği tarih nasıl bir türlü kino sokak ideoloji esmanı sütüyen tüm alanı tres. Ve amit oyut o diyorum teatri yukur tribuna, yukur arsebuba, yukur forma, yukur ideoloji şifsen tuhaşı yukur Talyan tuhaşı yukur Resul Mankanas'tan, Resul Mankanas'ın yukur düşün başı ideoloji kütü sistemas. Mevrim ki varına gamu çotisiz rom, Stalinist ideoloji hep çamu akarı bir katsili vertikalı bir sistemi, tam vertikal şirin teramıştı bu da, biz bunu bir yer almıştı bu da, tanış garip, tam tanış garip, tanış garip, tanış garip, tanış garip, tanış garip, tanış tamam şu altın çiğe bu, tutsak kabu gene kritik oldu. Ukrayna şu an gayksa, gayksa sorun sistemden. Tab kargahlı sistemden oluşu kartu sistemi, hostel politik olmuyor zaten bu krizisi. O ustalar tiyasın marjinal şu tiyazar kaldı. Kötü çam o kadar böyle işte tüm maçlar bize şöyle bir kutsal bir vakit geliyor. Bu kesin bu tuz da tiyazlı şey aklı teri tiyatma. Aktif var şey bu şey uzun ebeli de bize tuz da tiyatma. Tuz da tiyatma şey oldu. Uskur şey olmuyor da tiyatma olmuyor da zeyiz. Şimdi sokluyor tuz işi de yapatacağız. Ну рамы за зэрчэт сар мутэс пецхати про сакита те сарашуд зар навшуд на машин ძალიან კაცო ფაქტობული იყო და ბუნებრივია რომ ამ ვთქვათ ამარტავნა დიდი დაბი დაასვა შემდეგ კანტა მათ შეხება ორი შემდგომ თეას ვიცას ვთქვათ ფო ცილე ბიუჯეტი არის კიდევ ცილეში და იდეოლოგიური კრიზისი თეასში აქტიურად ამანაც განაპირობა არის რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში თეატრში არ იდგმებოდა გამომწევი ზუსტი ცხადი და სოციალური არტიკულაცია სოციალურად არტიკულირებადი ნაწარმოები არ არის ტიპო ისტორიულ ჰეროიკული და რომელსაც ფიქსში თავი დროზე ამგვირებდა უკვე დოდო ალექსიძეც მანამდე უკვე აგატი ვასაძე და აგატი ხორავა რომელიც დიდი ხნით გამოლობში შეთავაზე გაწოთ ან პერიოდში 1940-1950-ში ჩვენ უკვე არ ვიცით და სამარიროთ სწორედ ამბურმა ადამიანმა შეიწირა სანდრო ახმეტელმა დანუშემა ცნობილი აღმოაჩინეს ამის არაგანოც და ფაქტიურად ჩვენ მეუღეთ სიტუაცია როცა იმ ადამიანებმა იმ ადამიანებს შეხვდათ რომლებიც ასე თუ ისე განკარგავდნენ სისტემას და რომლებიც ქმნიდნენ საბჭოთა მითოლოგიას რო ქართული თეატრის სამაღლებული მარტივული მაღალფარდოვანი ძლიერი და ძლიერ ტემპერამენტის ფონდი აი ამ ვთქვათ მითოლოგიაში მოიაზრებოდა ვიდრე თუმანიშვილი არმოვიდა რომელსაც ეს ვთქვათ თამასა დაბლა დასტიება ერთჩვენებს სამუდამოდ და ესეც ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი ნიშნული და ძალიან სიმბოლური
ჩეხეთში ოკუპაციის შემდეგ დაიბრა ანტიგონე და მე ფიქრობ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი 50-იანი წლების აი დიდი დომინისტად დიდი ვქვათ ვეთქვი პოლიტიკურად ნეიტრალური დომინისტი ყველაზე მნიშვნელოვანი პოლიტიკური განაცხადი. მოგესალმებით ანუ ის SPS დაიბრა 51-ის ოკუპირებულ პარიზში და ამ ის პირდაპირ განუძახილია უკვე შემდეგ მთელი მისი ინტერპრეტაცია ევროპის ქალაქებში ეს ძალიან ბევრი გან დაერგა და 60 წელში უკვე მოგესალმებით 20 მარტი აპრილი იყო ეს საბჭოთა ტანკების შევიდნენ პრაღაში და შემდგომაზე 60 წელს თუმანშიმა დაბრა ანტიგონე რუსთავის თეატრში. ეს იყო წარმოუდგენელი რაღაც ერთი შეხვედრით და მე დღესაც მომიწვის სიმართლე გითხრათ რანაირად რა ჯადოსნური მანქანებით მოხერხდა ეს ამბავი რომ საბჭოთა იდეოლოგია მითუმეტეს ცენზურამ ეს გაუშვა, იმიტომ რომ მოგესალმებით ეს რა პიესაც არ რაზეც არის ეს ძალოთურის და პიროვნების დაპირისპირების მუდმივი და რადიკალური თემა, რომელსაც ათასგვარი ინტერპრეტაცია შეიძლება მიეცეს, მაგრამ ფაქტია იმ პერიოდში იმ წუთს ჩეხეთის ოკუპაციის კონტექსტში და როგორც აშკარა გამოჩნდა და აშკარა მე ვიტყოდი ესეთი რევოლუციური ჟესტიც კი შეიძლება ითქვა. Ну, მითუმეტეს უცა ისეთი დიდი მსახიობები თამაშობდნენ სერგო ზაქარიაძე და კრეოლის როლში და ანტიგონის ზინა კვედიშვილი. ამას უშუალოდ და ყველაზე უფრო პარადოქსია ძალიან მალე სწორედ ამ სექვენციაში თუმანიშვილი გაუშვეს თეატრში მისმა მოწაფეებმა, ტურომ და ჩხეიძემ, ესეც ცნობილი ამბავია. და ამდენად აი ეს თქვა ისე რეჟისორობს ხალხ შეწირვა, ისე განხორციელდა პოლიტიკური თქვა ხალხ შეწირვის ხარჯზე და პოლიტიკური ანგაჟირების ხარჯზე მეტყოთ, იმიტომ რომ ხალხ თუმანიშვილი უკვე აღიარებული იყო საფი და არ მარტო საფი და უცხოური რეჟისორებს მე მოგესალმებით უკვე მოგერეთ მან და არსა კინოსახელმწიფო თეატრი თუმანიშვილი თვითონ უკვე ჩამოვიდა და თქვა რომ ისეთი საოცარი თეატრი მე არ მინახავს უმეტეს შეგვიძლია ჩაფაოთ როგორც დიდი რევერანსი ამ დიდი დიდი რამე როგორც მუზეუმი ესე აქვს მაგრამ თქვა თქვენ ნახოთ წაისან საოცრება თქვენ ნახოთ უჟონ და თუმანიშვილიც გაკროლებთ ცოტა როგორც ჩოთაროს თავის სკოლებში რა ხომ ჩოთაროს ძროხში ცოტა აღარაცაა თქვი რაღაცები აი ესეთი ციტატა იყო და დღესაც დარჩა მაგრამ ეს ცალკე ამბავია და სწორ 60 მას შემდეგ რაც წავიდა თეატრიდან თუმანიშვილი პროვა თუმანიშვილი სულა ჩედა ჩემპიონატის წესში სწორედ ამბოს იყო პარპარე რომელიც ასევე შეიძლება ჩავთავოთ პოლიტიკურად ძალიან მნიშვნელოვანი განაცხადა თუმცა ისეც უნდა ითქვას რომ პროვას თქვა დამოკიდებულება პოლიტიკური თეატრისადმი ახსნილი იყო და დამოკიდებული იყო სწორედ ბრეხტის სისტემაზე ბრეხტის გაუცხობის მეთოდზე, რომელმაც ძალიან დიდი როლი გამოახდინა მასში, არ მარტო გერმანიაში, არამედ მთელს ევროპაში და ეს იყო პირველი ძალიან მნიშვნელოვანი და გაბედული დაბიჭი. ისიც უნდა ითქვას, რომ სამადამდე დოდო არისტიდეს გაკეთებული მოდარდული კონდა სამპროშიანი ოპერა, მაგრამ ეს იყო მაინც უფრო მე ვიტყოდი ესეთი სულუკი მუსიკალური შანსი გადასვეთო ჩანი, თქო რამში პატე თამაშობდა მექინესაც და ძალიან დიდი წარმატებითაც, მაგრამ ეს არ იყო პოლიტიკური აქტი, ეს იყო ფოთესი პინტერპინ მუსიკალური შანსის შემოწმება. რაც შეეხება პარპარეს, ეს იყო 1973-1973, ასე ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი ქართული თეატრის ისტორიაში, სადაც არაფორმალურად პოლიტიკურმა მოტივებმა დაიფიქო. და ის იყო სცენარი, როგორც მაგალითად ზოგადად ისახება მაგალითად დიქტატორი ქრისტე, პირველად იყო გამოყენებული იესო ქრისტე. ვარშავი ერთი საბჭოთა ეს ცენტრალური მაგალითად გიყვა 1969 წელს სპექტაკლი დადგა როცა ენდრიუ ვოიდ ვებერის ეს მუსიკალი მომირის ფრაგმენტები გამოყენებული იყო თუმცა უკვე ფაქტობრივად აკრძალული საქართველოსში და ესეც უნდა ჩართულოთ რაღაცა მეორე ლიბერალური თუ არც ლიბერალური რაღაცა პოლიტიკის შედეგად. მეორე ამბობს რომ მაგალითად შეორთაზეს თან კონდა შეერთეს ძალიან კარგი დამოკიდებულება ჰქონდა სტურასთან, იგი იყო მოგესალმებით მეგოსტო სტურას სამმავლები, მისი წინაპრებიც და მისი მამაც გარკვეულწილად დაკავშირებული იყო კომუნისტურებში და ამდენად ის არავის არ იყო თითქოს გასაკვირი. მაგრამ მაინც საბჭოთა სისტემა გარკვეული თვალსაზრისით გრძალავდა ამგვარად პიესებს ამგვარად მოკიდებულებას მითუმეტეს რაც უკეთი პოლიტიკური აქცენტები იყო და ყველასთვის გასაგები იყო რომ როდესაც ჰიტლერის და ქრისტიანიზმის ქრისტეს პარალელი ჩდებოდა სპექტაკლში თავის თავად უკვე რაღაცა ახალის მოუწებელი. თუმცა მაინც მე მგონია რომ ესეთი გამოწვევა ესეთი პოლიტიკური თუ და ჟესტი ქართული თეატრის მხრიდან ეს იყო განპირობებული
უფრო პირადული, უფრო პირადი არ მარტო ზესტულას პირადი თქვა ამბიციებიდან, არამედ იმით, რომ ასო ქართულ სისტემაში სისტემა, პოლიტიკური სისტემა არ იყო ისეთი მკვეთრი, არ იყო მუხრუჭი ისეთი მძაფრი, როგორც თქვა მოსკოვში. და ვიცით, მე მახსოვს მაგალითად 90 წლებში თუ ჩამოდები მესამე სანახავად მოსკოვის კრიტიკოსები, ისინი ამბობენ, წარმოუდგენელია, რომ მსგავსი რამე იყოს მოსკოვში. ყველაზე უფრო უცნაური იყო, რომ ამ ფასად გრესტებს არ ქონდათ პრობლემა. მე მაგალითად მეჩვენება, რომ რაღაცნაირად ეს იყო ლეგალიზებული, ანუ კარტ ბლანში რეჟისორებს მიცემული ჰქონდათ. ამგვარად ეს მითი, რომ ისინი იბრძოდნენ, იყო იყვნენ რაღაც აუტ ანდერგრაუნდში, წავე წნეხის ქვეშ, რაღაც მიჩვენება და ცოტა გადაჭარბებულა. ან სტურა შევარდანის გარეშე. მერაც, ანუ ეს იყო რაღაცა სიმბიოზი, კი, ამასაც მაგალითად კინოდან. რაღაც სიმბიოზური კავშირი პოლიტიკურ სისტემასა და რეჟისურას, თეატრალურ ხერხს, ამ თეატრის ფორმას შორის. და ეს ფორმა გარკვეულწილად ნაკარნახევი იყო სწორედ იმით, რომ პოლიტიკურ სისტემას ჰქონდა დაშვება. მაგრამ საკმარისი იყო დაშვება იყო საბჭოთა კავშირში, ხო თავის ფარგლებში რა თქმა უნდა და ამას ჰქონდა თავისი ზომა-წონა. მაგალითად, როცა 90 წლებში დაიდგა ლუჯა ცხენების თითოეულ ბალახზე მიხეილ შატროვის პიესა, სადაც გამოყვანილი იყო სამი ლენინი, ესეთ კიდე ეს ყოფილი სულეთ წარმოუდგენელი, ასევე 92 თუ 3 წელი იყო, თამაშობდნენ ედიშერ მაღალაშვილი, თუ არ ვთქვი ჟანრი ლოლაშვილი და მესამე არ მახსოვს. სამი ლეგენდი იყო ერთი სიტყვით, რომლებიც ერთმანეთს ახსოვს და ერთმანეთს გამომიცხავ რაღაცებში ლაპარაკობდნენ, ყველაზე საინტერესო იყო. და ამასაც მოყვა დისკუსია, რომ მოსკოვში ჩაიტანეს პირველი 92-93 წლები შატროვის პიესა. და ეს იყო ერთი პერსონაჟი, მხატვარი, რომელსაც დია გარდაიცვალა ეს ახლები. და მხატვარი, რომელიც თავი და ისწრება და შემოატრიალებს ნამუშევარს, იწყება იყო ცარიელი და ბოლოშიც რომ შემოატრიალებს იყო ცარიელი. ამასაც იყო არაფერი ფაქტობრივად ამ ქვეყანას ამ სისტემას არ განიცდის. ანუ ეს რატომ მოყვება ეს თემა ისტორია პრელიდი ერთორი ჩვენ ხოლოდა გარკვეული შემეხსენებინა უბრალოდ რომ ჩვენი პოლიტიკური სისტემა არც ისეთი მყარი იყო როგორც გვეჩვენებოდა და არც ისე სასტიკი რომ რეჟისორებს ეს თქვა გილიოტინებით გასწორდნენ როგორც თქვა 1937 წელს. ამგვარად ჩვენ შეიძლება ვიფიქროთ, რომ ეს დათმობისა და დათმობის ერთდროულად პერიოდი გარკვეულ შემთხვევაში რეჟისორებს უბიძგებდათ ახალი იდეებისაკენ. მაგრამ აი ხა უყურეთ, რომ საკმარისი იყო და დანგრეული იყო საბჭოთა კავშირი, რომ ეს პოლიტიკური სცენა ფაქტობრივად განთავისუფლებული იყო ამ ტანჯველი მითებისაკენ, რომ აი ვიღაცა რაღაცას გიკწავოს და შენ კიდე ერთვის სისტემას, რომ დრაკონები ყდებიან და იმის მაგალითად ისევ ახალი დრაკონები ჩდებიან. ფაქტობრივად აი სტურუასა და შეიძლება მაგალითს ნათელი და შემოქმედება უკვე 90-იან წლებში, ნათელი მაგალითია, რომ ისინი ფაქტობრივად აღმოჩნდნენ კრიზისში და ფაქტობრივად მას შემდეგ მსგავსი რაც 70-იან 90-იან წლებში მათ აღარ შეუქმნიათ, იმიტომ რომ არსებული იდეოლოგია აღარ არსებობდა, არ არსებობდა ტაბუ, ფაქტობრივად ყველაფერზე შეიძლება გახსნათ საუბარი, აღმოჩნდა ის რაც შეიძლება საუბარი უკვე აღარ არსებობს ან მითების იდეოლოგიისა და იგავის გარეშე. და იგავის გარეშე ერთი წარმოთქმა აღმოჩნდა, რომ ისინი არც ისე დიდი თქვა შემოქმედები არიან, როგორც იყო 90-იან წლებში. Ну, ლოგი ამას აბრალებს კრიზის, ლოგი ასაკს, მაგრამ მაინც მე მგონია, რომ ისინი იყვნენ საბჭოთა სისტემის, საბჭოთა პირმშო, საბჭოთა იდეოლოგიის პირმშო და ამ სისტემის დასამარებასთანაც მათი შემოქმედება თითქოს დაიცალა. დაიცრიტა და ამგვარად დღევანდელი სწორად მისი ვთქვათ რეინკარნაციებიც მაგალითად 2000 წელს იგი შეეცადა და ეს სტიქსი სიმფონიური პერფორმანსი სიტყვის გარეშე დიახანჩელის მუსიკაზე როგორც ასევე აგებული იყო სიტყვისა და განახლების მუდმივ თემაზე. შემდეგ იყო 2005 წელს ნაშერ ბუღაძის პიესა ჯარისკაცი ძახვისქვეშ და პრეზიდენტი, რომელიც ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა გამოიწვია, მაგრამ ეს იმდენად პირდაპირი იყო მნიშვნელობა სააკაშვილზე, რომ ამ მითმა გაძლიერდა 2-3 წელი და ამ მითი თქვას შეიძლება ბევრია იყვებოდა 2008 წლამდე, როდესაც პირველი გამოშვები დაიწყო სწორედ მაიამი ფუტბოლის რეჟიმის წინააღმდეგ ხო ნათურის დისკუსია და ხო ამან გამოიწვია ნამდვილად 2-3 წლიანი დისკურსი და ამაზე აგებული კომპლექსი და სატელევიზიო ნახსოვს ეთერში და აპასიაში მთელი დისკუსია ხდებოდა ამაზე. ფაქტობრივად ამ თქვა როცა ან ფაქტობრივად ისეთ მომი როგორც კი ხელოვნურად რეჟისორები შემოქმედებს ქმნიან წინააღმდეგობას, იგი ამ წინააღმდეგობაში თვითონვე ქმნიან პერ წარმოქმნებს და ქმნიან სპექტაკლებს რომელიც მათვე უქმნის დიდებას. ანუ როგორც ეს წინააღმდეგობა ხდება, მათ შემოქმედება თითქოს ნეიტრალდება. და სწორედ როცა უკვე აი ხა
კარგი მაგალითი 2012 წლიდან, როცა უკვე თულა წავიდა თეატრიდან და შემდეგ ისევ დაბრუნდა, აღმოჩნდა რომ მას თავთქმელი არაფერი არ ჰქონდა. ისე როგორც ძალიან დიდ უშუალოდ ის მეჩვენებს რომ ეს მის შემდეგ მოვიდა იგივე ათოლასუმაშვილი, დათო დოიაშვილი, რომლებიც კატეგორია ევანწულაძე, რომლებიც ფაქტობრივად აღმოჩნდნენ აი ამ სისტემის შემდგომ გადანაწილების ძალიან კარგ მეთოდში, ყველამ მიიღო თავისი თეატრი, თავისი სისტემა, თავისი თეატრი და რაღაცნაირად მოერგებ იმ პოლიტიკურ ვითარებას, რომელშიც იგი აღმოჩნდა, რომელშიც ისინი აღმოჩნდნენ უკვე 2021 საუკუნეს. ახლა რა შეიძლება 21 საუკუნის პოლიტიკურ თეატრს. მე მაინც მგონია რომ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის რომ არ არის არ იქნება თანამედროვე ტექსტები. ან თუ იქნება ეს ტექსტები არ არის გაბედული, არ არის ბოლომდე ფუცფერი და რაც თავარია, რეჟისორებს არ აქვს ამოხების ან სურვილი ან შესაძლებლობა. მე იმისიც მგონია რომ ამ გაბედულ ამოხებაში აკადემიური სივრცე ვერ ჩაეწერება, რადგან აკადემიური სივრცე და აკადემიური თეატრები თუ ყოველგვარი მასშტაბით არის ძალიან მეინსტრიმული, ძალიან ზუსტად მოგებული კომერციულ ინტერესებს და ამბოხების ან მე ამ შინაგანად შიგნიდან აფეთქების მცდელობა არის განსაკუთრებით თავიდანვე თუ იქ არ შეაღწია ან ძალიან ძლიერმა ტექსტმა ან ძლიერმა მეამბოხე პიროვნებმა, როგორც თქვა არის იოჰან კრესნიკი, ან თქვა ტომას ოსტერმაიერი, ან თქვა დარიო ფო, თქვა იტალიაში მომეწ პოლიტიკური თეატრი ფაქტობრივად შიგნიდან ამოაღწია. ყველაზე უფრო ცნაური კიდე აღმოჩნდა რომ ფერი ეს მე გარემო რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით მუდმივად ფეთქებადი, მუდმივად ძლიერი, მუდმივად ნებებითა და კონფლიქტებით დაპირისპირებული, სამაგიეროდ ამ გარემომ შექმნა ბურჟუაზიული თეატრი, რომელიც არ არის განახლებული განსხვავებით გერმანიისა და საფრანგეთისა, სადაც გარემო არის ბევრად მოწესრიგებული და თეატრი ბევრად რადიკალური და მემარცხენე. აი ეს უცნაური დამოკიდებულება, როცა ცხოვრება თითქოს შვიდია და თეატრი არის რევოლუციური და პირისპირ ცხოვრება არის ძალიან კონფლიქტები სახში და თეატრი პირიქით ძალიან დაზნადებული კომერციული ან შვიდი და ბურჟუაზიული ქმნის აი მიქმნის აი საშიშროებას და მე ვფიქრობ რომ ეს საშიშროება ძალიან დიდ ხანს გრძელდება უკვე, რომ არ აღმოჩნდეთ კიდევ ისეთ სიტუაციაში, როცა აი 50-იან წლებში იყო ეს წყნარი შტილი, ეწოდებოდა სიცხლის პერიოდი, როდესაც გლიოტინა თავები წაასალა ვთქვათ მეამბოხეებს და დარჩა ესეთი შვიდი პერიოდი და მე პერიოდი მაგონეს, სადღაც 50-იან წლებში საბჭოთა პერიოდი მაგონეს დღევანდელ პერიოდს, როცა აი ამ რევოლუციის გარდახლებსა თუ არჩევნებს შემდეგ დარჩა პერიოდი, როცა არავის არაფერი არ უნდა, არავის არ უნდა სტაბილურობის დარღვევა, არავის არ უნდა შეცვალოს სტატუსკო, იმიტომ რომ ამის საკუთარ თქვა კეთილდებობას მიაყენებს. და თქვი ამავე დროს ძალიან საინტერესო გარემო, როგორც კი აღმოჩნდა ვინმე გარედან შემოსული პიროვნება, აი თქვა ნადია ლომაძე ალბათ დაცილაპარაკებს და ისტორიის გარეშე პერსონაჟს თქვა უცხოსქეულია ქართულ თეატრს და სიაზე რომ სამწუხაროდ ამგვარ პერსონებს, ამგვარ მეამოხე კაი თუნიოც არ იყოს ეს მეამოხე ამგვარ ადამიანებს ძალიან უჭირთ დამკვიდრება ამგვარ თეატრებში და შეხვდება, მაგრამ ყველასაც დანაწილებული ეს სივრცე. ეს სივრცე ძალიან კლამები, ძალიან ზუსტად აგებული, სტრუქტურირებული, მკაცრი. იქ გამხოლის რეჟისორები, რომელიც არის ამ რეჟისორის მოსტაფეები, ან ესეთი გავლენის მქონეები, რომელსაც ვერავინ ვერ შეცვლის და ხაზს ვერ ახლებს და ამავე დროს აი ამ გახევებულ სისტემაში დაანძლია ახალგაზრდა რეჟისორებს ახალგაზრდა ხელოვანებს თვითონ კონტროლის ცდილობა.